ხალ ხომ მოარახლავე? გიო. სა მიდიხარ გარეთ? წადი, წადი დედა. როგორ ხართ ჩემო თმილებო და ტკბილებო, როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? ჩემსკენ ძველებურად. გუშინ სტუმრები მყავდა და ვერ მოვედით. ეხლა დავთესვებთ ჯეჯილი. ჯეჯილ, ჯეჯილ, ჯეჯილ. იქნებ ამოვიდეს ხალხო, ამოდი ჯეჯილო. გიორგი, მიდი აი იქნადან წყალი მომეცი რა. დავალებო. რა მომცე? წყალი, წყალი. წყალი? მოგესალმებით. როგორ ხართ ხალხო? ცერცხის მანქანაა ჩართული. ჯეჯილი უნდა დავთესოთ. ერთი დიდი ქეფში მივიდა გიორგი და დამიძველი. ა? ძველი თეფში? ხო, რო დავთესოთ. მიწაშიც კი თესავენ მაგას, მაგრამ მიწაში გვიან ამოვა ახლა რომ დათესვა. ხო, გიო, ეგ ერთი თვით ადრე უნდა დათესო ალბათ. ხო. რო ამოვიდეს. კი. ინტერნეტში იდო და მიწაში დათესავ. მიწაში უნდა დათესო გვიან, აი ისა რა ადრე უნდა დათესო უფრო რომ ამოვიდეს. ხო. ახლა რო დათესო გვიან ამოვა. დეი და ჩემიც მიწაში ნალგავა. ნუ და დე. მიწაში? ხო, რაჭაში მიწაში ვთესავდი. ინტერნეტში იდო. ოღონდ ხო, მიწაში ვთესავდიო რაჭაში, გიო. იცი რა კარგი ამოდიოდაო? ხო, ვიცი, ადრე უნდა დათესო ის უფრო. ხო, რომ მიწაში ეხლა კი გვიანია მიწაში რო დათესო. ხო, ღვივდება მიწაში ხალხნო და ხო, ღვივდება ხორბალი ხო ამოდის ხოლმე მიწაში. ხო და? მიწაში უფრო გვიან აღვივდება. ხო. წყალი უნდა დააცხა ხოლმე და გვიან ღვივდება, ეხლა გვიანი იქნება, მანდა 12 იმამდე არ ამოვა, 12 აპრილამდე. არა კაცო, ეს კი მოესწრება, დე. ეგ კი. ეს მალე გაღვივდება იმაში. გიორგი. მოდი გამოაღე ეს შკაფი. აი ეს დიდი გადაფრიალა თეფში რომ აქვს, ხო იცი? გამოაღე, გამოწე გააღე. აი ეს თეფშები აბა ნახე რა თეფი. ეს? ეს კაი თეფშებია. ეს ჩემი თეფში არ არის. ეს ჩვენი არ არის. ვისი არის ნეტა? აი, ამ მაგის თეფშის ქვეშ ნახე რა. აი ეგ მომეცი რა უშავს. ხო, ეგ თეფში არ ვარ გარეთ. რა მნიშვნელობა აქვს რა ვარგა თუ არ ვარგა. მაგაზე დარგი აქვს. მერე რა იქნება გიორგი? ის კი არ არის ნაგავი. გაირეცხება და დადე. რა იმაში ვდგამ, მაგრამ ხო ვრეცხავ იმას. კალათაში თქო, მაგრამ ის დიდი კალათა არის. არა კაცო, იქ დიდია. დიდი არის და რა გვინდა მაგ ხელა. არა, დიდში არ გვინდა ხალხო. აბა როგორ ხართ? წესიერად ვერ მოგესალმეთ. ბრძანდებით? ჩემო თბილებო და ტკბილებო ნებისმიერ ქვეყნიდან. ის არის რა ქვია. ქვეყანაში მოგესალმებით. გუშინ გრძელი ვიდეოთი ვეღარ მოვედი. ვერ მოვედით. გუშინ წინ ხო იცით იმ ვიდეოში ვთქვი დენი არ გვქონდა. ხო რა ხალხო, რა ქარი იყო, ვაიმე რა იყო. არ ვიცი, მე მგონი კიდე ამოვარდება ქარი ხალხო. არა, ისეთი ქარი არ იქნება მე მგონი. ის რა იყო, კაცო, ქარი კი არ იყო, ის ქარი. ის იყო ქარიშხალი ხალხო, ქარი კი არა. ამას ის უნდა წურვაზე დაყენება. ანუ ლებაზე. თორე ის არის გაფერილი. სადედა? 12 ლება. გუშინ დღეს ვიყიდეთ ისა. ბამბა. ა? აღარ გქონდა ბამბა. ისე ბამბის დისკებიც კაია, გიო. რაზე? დისკები აი სახლის გასაწმენდად კაია. ეგ ხო. მისთვის ხო. ისეც რო დააფინო და გააკეთო აქ რა, კი არაფერი მოყვა. იგივე ბამბაა იქ. უი. რა ამბავი დაასხი და. აბა ეგრე უნდა, აბა. მამ ხო უნდა დასველდეს. ამას დალბობა არ უნდა და? ო, არ უნდა დალბება. არ უნდა. ამას საფლავზე წავიღებ ერთ წელს. დავდებ იქ. ის პატარა წავიღოთ. ხო, რა ვიცი. რა ვიცი თუ თასხმა არ იყო? რა ვი იძახიან გლახა ამინდი. ცუდი ამინდებია, ამინდია გამოცხადებული აღდგომას პირდაპირ და. იძახიან და რა ვიცი რა იქნება. მერე ქათმებთან ჩავიდეთ. ა? ქათმებთან და შევამწვრივოთ ქათმები. ჩავიდეთ? ხო. ვიდეოთი ჩავიდეთ. ხო. კიდე მომალი თუ მეხცა. აი ეს ციცარი ჩვენ უნდა გაგვიფრინდეს, მე ვიცი. აფრინდა წეღან. და რანაირად დაჭრია ხდება ხოლმე, რო აფრინდება. მაგრამ თუ გაფრინდაო ხალხო, აღარ მოდის უკან მერე. ადრე მეზობელს ყავდა და დაკარგეს. მეზობლებს ყავდა და დაკარგეს, აღარ მოვიდნენ, გაფრინდნენ. ეთქო და აქაც არ მოფრინდნენ. აქაც ხო, აქაც მოფრინდნენ სხვათა შორის, კი. მე გაფრინდნენ ისევე უკან და სად წავიდნენ აღარ. მე და აღდგომას კიდე მოგვივა ისა? მტრედი მე ეგ მაინტერესებს ხო? წეღან ის რაღაცა დაეჯახა ამაზე, რა აქ, ფანჯარას. ყოველ აღდგომას მოგვდის ისა. აღდგომას მის პერიოდში ზუსტად აღდგომაზე მოდის ხოლმე ისა რა ქვია მაგას? წეღან არა ვთქვი, მტრედი. მტრედები ისე ქვეყანა ბევრი დაფრინავს, მაგრამ აქ იმასთან მოდის, რა ქვია, ფანჯარასთან ხოლმე. ისე არ მოდიან აღდგომამ. ისე არა. კი დაფრინავენ არიან აქ ჩვენთან მტრედები, მაგრამ სახლის მტრედებს რო ეძახიან, ეგ მოდის. და ის გარეული მტრედებია ეგ რო ლამაზი ფერები რო არის ხოლმე. სხვათა შორის ლამაზია ისიც. რა ვიცი მე, ადრე გვრიტებიც იყვნენ სხვათა შორის აქ ჩვენთან, მაგრამ აღარ არიან. აღარ დამინახია. შეიბრუნე დედა ცოტა შენც რო გამორჩნდი. აღარ დამინახავს უფრო სწორად, დამინახია რა უბედურება არის. გრამატიკული ქართულით უნდა ვისაუბრო. კიდე დათესავს ეს რამოდენიმეს. მოთესო კიდე. დავთესოთ ხო, გვქონდეს ლამაზია ის. ლამაზია ისა რა ქვია? რა ქვია ამას? ჯეჯილი. სხვათა შორის მაგ გაღვივებულ ხორბალს ჭამენ ხოლმე. კაი ყოფილა. გაღვივებას გამახსენდა. ემე ხელა ბალახი წამოვიდა ხალხო ეს წვიმები რო არის. ხელა ბალახი რო რა ვიცი. და ვეღარ გამოვიდა ამინდი რომ მოვთიბო. რაში დავთესო ახლა კიდე? აი ეს ლამბაქი მათხოვე იქ როა. რა ლამბაქი? ასეთი ის ლამბაქი. ასეთი? გიო, ეს რა ტილო წამომიღე ეს ტილო იქ ქუჩზე როა და იქ. მე ეს ჩემი ჩუსტები რანაირად იმას აშვება რა. ტყლაპ ტყლაპატყლუპი გაუდის. გუდის. ტყლაპატყლუპი გაუდის ხალხო ჩემ ჩუსტებს. ნელა რო გინდოდეს გასვლა ვერ გახვალ. წეღან მოვჩი მილაგებას ხალხო. ამას ქათმი დაუყრე, აბა სად წავიღო? ო, სად უნდა წაიღო? ახალი ისინი ყავს ქათმები. ისინი რა ქვია? ვარიკები. ვარიები. ქათმუშკები. გოჩუქეს. საჩუქა არა. ნაჩუქა არა. მოგწერა იმან გუშინ? ვინ? გამომწერმა? ხო. ხო. მოგესალმებით. ჩვენმა გამომწერმა ძვირფასმა და ტკბილმა ადამიანმა. სათითაოდ მეც მომწერა იმ გუშინ სტუმრები მყავდა ჩემო ძვირფასო. იმან რა ქვია გიო? ვიცი. იქ რო არის. და ის არის რა ქვია. მეტი ვეღარ გიპასუხე. მოგესალმები აქედან. მოგესალმები. ბოდიშით, ძალიან დიდი ბოდიშით, რომ აი ვერ წესიერად ვერ კარგად ვერ გაგცათ პასუხი. პასუხი. უკაცრავად და დიდი ბოდიში გთხოვნით და იმეთი რა ქვია. ამოვა ახლა აქანა ჯეჯილი. აქანა და იქანა. აქაც აქანაც ამოვა. ჯეჯილი. ერთ კვირაში კი წამოვა კაცო. წამოვა, ხო. გაღვივდება და? ხო, სამ დღეში უნდა მე სამ დღეც არ უნდა გაღვივდება უცბად. სითბოში. ის არის რა ქვია. რაღაცა უნდა მეთქვა. ეს კვერცხების დასალაგებელია. ირგვლივ კვერცხები, შუაში ისა რა ქვია. რა ქვია მაგას? ჯენჯილი. ბზობა ეხლაა? ხო. ეხლაა, ხო? გონი. ორივე. კათოლიკეებმა კი ის აღნიშნეს, რა ქვია. პალმის რაღაცაო, პალმები დახვედრა. რა უშნო ის არის, რა ქვია. ამინდი დილას წვიმდა, ეხლა ის არის, რა ქვია. ეხლა ქარია. ეხლა ქარია და უნდა ქნას ადამიანმა. დილას ხალხნო სანამ წავიდოდით. თავსხმა იყო ისეთი, რომ ძაღლიც კი არ გაიგდებოდა გარეთ ხალხნო. ხო, მერე კი არა იყო. ისეთი აღარ იყო რა. კიდე კაი ისეთი აღარ იყო, თუ არა. მერე რო წავედით, ხო? რა გუშველებოდა რათი ავიდოდით ცივით. ან როგორ უნდა წავსულიყავი საერთოდ მაგ იმაში, წვიმაში? ხო. თხრიში. შუა იყო, სად სად იცის მანქანის ისა ეხმა? სად გარბისა ჩემს არ იცის მანქანა. გარბის ხალხო რა. რა იცი სად არის? სად არის? აი აქეთ არის, აქეთ მხარე. ბოთლი ეფარება. აი სად იცის მანქანა იქით არის. გარბის ა. ა. ხმას ხო გაიგონებენ? იმედია მომოგივა ჯენჯილი. ვინმე დათესეთ უკვე? ხო. ხალხი დათესავდნენ გიო, აი. ჩვენ დღეს დავთესეთ. ჯენჯილი დავთესეთ. ამოვა. ამოვა ჩვენი ჯენჯილი. მე როგორ არ დაყრილი იცი? მართლა წამიყვანა ზევით არაფერი მიდასვეს. გაზაფხულიც მოვიდა. გაზაფხული აყვავიდა ნუშ. ტყემალია მაის შეუპატრონო იმაში რო ეს რა ქვია იმაში იდო ტიკტოკზე. რაო? გაზაფხულდა აყვავილდა ნუშიო ტყემალია მაის შეუპატრონო. ტყემალია შეუპატრონო, ტყემალი. ტყემალია მაის შეუპატრონო. მართლა ტყემალია ჩვენთან, ნუში არ არის. ნუში არ არის ჩვენთან, ჩვენთან ტყემალია ჩვენს წინ. აყვავილდა ტყემალი. ისა რა ქვია. და აი კარებში გარეთ გასასვლელში არის ტყემალი. ამას არა აქვს ისეთი სუნი, კი აქვს, მაგრამ ისეთი სუნი არა აქვს. იმას აქვს საშინელი. ტკბილი სუნი რაღაცნაირი უშურო, ცუდი. პირდაპირ ცხვირ პირში ხვდება ეგრევე. მით უმეტეს თუ ქარია, ნუში. ატმებიც აყვავილდა ხალხნო. აუ ატამს რა ლამაზი ყვავილი აქვს. ატამს ქონია ძალიან ლამაზი ყვავილი. ვარდისფერი. ვარდისფერი, ხო. ეს ყვავდება აი დებილური ყვავილი რო გვაქვს აგენ. ჰა? კაია რატო კაცო? დებილურია, მაგრამ არის შენც კიდე ის არის რა ქვია, უჯიშო რაღაცა. ყვავილი ჯერ ის აქვს. ყვავილი და მერე ფოთლები ამოდის. რა მინდა ეგრე ჯერ ფოთლები ამოვიდეს, მერე ყვავილი ქონდეს. ეგ არის უფრო ლამაზი. კალიანდრები გაყვავდება ნეტა წელს დღეს თუ. ყოველ წელს აყვავებდა, ეხლა რატო არ გაყვავდება? კალიანდრები, მერე ამოვა ლამაზ-ლამაზი ყვავილები ხალხო. ლამაზ-ლამაზი. ვარდი გაგვიყვავდება. ვარდი გაყვავდება. აი ვინ არის ეგ იო? ქოთანშიც. მოიცა დაგაპაუზოთ ხალხნო. არა. მოვედით. მოვედით ხალხნო ისევ. ასე ჩემო ძვირფასებო. მერე სარეცხს გავფენ, იქით გადა ხურულში. მერე ქათმებთან წავიდეთ. მერე კიდე ხო მართლა რა მინდოდა თქმა, ჩანთაში რა მივეცი ხო აბა? ეგ დამიწერეს რა მიეციო. აღარ მახსოვს 7500 აღარ აუ არ მახსოვს. 70? არა. მეტი. მეტი უფრო. თუ ნაკლები, აღარ მახსოვს ხალხო. არა, 40 არა, 40 აღარ მახსოვს, არ ვიცი. 40 ლარი იმაში მიეცი, რა ქვია? ქეისში მივეცი 40. ქეისში 40 ლარი მიეცი. არ ვიცი ხალხო, აღარ მახსოვს. არ ვიცი ხალხო, ნამდვილად ვერ გეტყვი. არ ვიცი. აღარ მახსოვს რა, უფრო არ მახსოვს. აღარ მახსოვს. თუ გამახსენდა მერე გეტყვით. მაგრამ არა მგონია. თუ გაგვახსენდა გეტყვით. ისე კარგად სიძვირე კი არის. მაგარი ძვირი არის ყველაფერი, ვაიმე დედა, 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 დედა. მაგარი სიძვირეა ყველაფერი. ძვირიანია ყველაფერი, ძვირიანი. აი ხალხნო, ბებია ჩემს მოეწონა ისა რა ქვია, დუტი ხალხნო. 300 ლარიო ხალხნო, დაგვიფასა. ტყავის იყო თუ რისი იყო, მე რა ვიცი. 300 ლარი საერთოდ არაფერი ქონდა იმ დუტს. არც ჩამოვაღებინე. ვიზუალი არ მომეწონა. და ძალიან თხელი იყო სხვათა შორის. არა, თხელი არ იყო. არ იყო თხელი. 300 ლარის იმ დუტს სულ არაფერი ქონდა. ესეთი სიძვირეა. რა ვიცი. მაგარი. ვერ გაეკარები ვერაფერს. დედა, ის გული მეპყრობა მოვიგლიჯე. ვერაფერს ვერ გაიკარები მაგ. ეხლა მოდის აღდგომა, ფულების თხრიშვის დღე. რა ვქნათ, გერგი, როცა გვჭირდება, უნდა გავაკეთოთ. ჩვენ მიცვალებულებს ხომ უნდათ? მერე მოვა ახალი წელი. პასკა მეზარება სახლში გამოცვლა. დღეს 30 ყოფილა ხალხო. ჰა? 30. 30-ია დღეს. რაღაცა მესენჯერი კარგ არ იხსნება რა ამბავია. არ ვიცი არც ჩემთან. მესენჯერს რაღაცა დაემართა. დაინახე რა საქმე ჩემ ტელეფონს. ხელს თითის არ აბეჭდები იმას არ შვებ, ხელს რო იმას არ შვებ. აბა რა სიზამს. ეგრეა ჩემო ძვირფასებო. ვაიმე როგორ წუხელი წესიერად არც ამძინებია რატომღაც ვერ დავიძინე. ჯერ გვიან დავწექით. მერე ვერ დავისვენე, ვერ დავიძინე რატომღაც. რა იყო რა ვიცი. რატო? ძილი რო გამიტყდება, იცი, რო გადაცდება დროს. აი ამ დროს რო ვიძინებ, რო გადაცდება, მერე უკვე მიჭირს დაძინება. რა უშავს ასე რომ დავლივე წყალი, ჰა? დალიე რა უშავს. წვრია წყალი. ტელევიზიაში სვავენ ხოლმე იმას, იმითი რა ქვია, ბოთლით და. ოღონდ იქ პატარა ბოთლები აქვთ, მაგრამ დიდი ამბავი ახლა იქ ეგრე თუ და. ქუჩაში სად მოძებნო ჭიქა ხორმე? რა? ქუჩაში. ხო, ქუჩაშიც რომ მოგინდეს წყალი, სად უნდა მოძებნო ახლა ჭიქა? ჭიქას კი ვერ ატარებ. ნახე როგორ წიწილები გვყავს კედელზე. კალენდარი გვაქვს წიწილები. აი ხალხო. ა. ჭიჭივილების კალენდარი, ჭიჭივილების. თვალები მეკავება. შარშანაც წიწილები გვქონდა მე მგონი. კალენდარი. არ ვიცი, არ მახსოვს. რა ხმა არის? მატორის ხმა არის იქ. ჩვენი მატორია, აბა გაიხედა. მაგრამ ჩვენი არა მგონია. არა, ახლა გაითიშა. აა, იმათი მატორი. მატორი. ა? ჩვენი არ იყო მე მგონი. რა ვიცი გაითიშა რო გავედი რა. ჩემი გასვლა ეწყინა. ვაიმე, ვაიმე. რა დროა? ჰა? ცოტა შუაზე რომ მივართ, მერე წავიდეთ გათმობთან. თორემ ნეტა დაკლეს დღეს. ჰა? დაკლეს. არ ვიცი, რა ვიცი. მესენჯერში ვნახო ვინმე. ვინ? დაინახე არ იხსენებ წესი. წვერი მაქვს ხალხო ისევ გასაპარსი, რა მოიტანა ესა? ვინ არის? ნელი. რა მოიტანა? მებია ჩემი, მე რა ვიცი. რა არის აბა? სადღაც წავიდა, რა ვიცი. საშინელია მინდი. ჰა? საშინელია მინდი. როდენდე უნდა იყოს ეს გლახა, ამინდი არ ვიცი. ჯეჯილი დავთესედე. ჯეჯილი დავთესეთ. დეიდა ჩემს ველაპარაკე ამ წუთში. ისა? დეიდა ჩემს. ის? ნაზიბროლას. რაო, როგორ გავედით? კარგადო. უკვე ცოტა მომძნეს ყველი. შედევი? ხო, აი აქანა შევდეთ ეს არაფერი არაფერი არ მოუვა და აი ამაში დედა. ზევით აი. ხაჭაპური გავაკეთოთ მერე. ხო, ხაჭაპური გავაკეთოთ. კარტოფილიანებიც გამოვა. ეგენიც მინდა, ლობიანიც მინდა. ლობიანიც გინდა? კი. გვაქვს ლობია. ლობიანიც მინდა. უი. ისა. რა ქიფეჩი რატო გაქვთ? ცხელა რა ვიცი დავცხა. სადაც ხო არ შეყვარა. არა უნდა წავიდეთ მერე მე და გიორგი. სადა? ვიდეოთი უნდა წავიდეთ. ქათმებთან შეგვეძლო. ცოტა შუაზე მივიდეთ და მერე სარეცხს გავუფენ. რა ვიცი მარინე მომწერს ალბათ. ა ჯერ არ წახვალ? აუ მოგვწერს, შეიძლება დაკლას და. მერე ხელს შემიშლის დაკლაში. დაკლაში კი არა და დახვედრაში. ერთი კვირთი მტკივა და შენ რა ქენი? ის დაუყარე? ხო? დაუყარე. გადაი. უყარე დაუყარე. ცოტა ხანი დავპაუზე. ხალხო პასკა მინდა და მეზარება იქით გადასვლა. პასტა პასტა. არა პასკები არ გინდა გიორგი ჯერ. პასკას წინასწარ არ აყიდულობენ. ო მშვენივრად ყიდულობენ დედა, იმდენი უკვე ხალხს 70 პასკა აქვს ნაჭამი. იცი ლიბრეში ორ ნაბიჯში ყოფილა ყველანაირი პასკა. შოკოლადიანი, არა აუ როგორ შოკოლადიანი. მიყვარს შოკოლადი რო აქვს ზემოდან. ჩვენ ნონამ რა თქვა ჩვენ. ნონამ რა თქვა. ხო. ისე ცუდათა ვარო რა ვიცი. მეც რაღაცნაირადა ვარ დღეს მოშლილი გან. წუხელი არ გეძინა. წყვეტილი არ არის ძალიან არა მაგარი. ამინდებიან ელი ამ წუთში კაი ამინდია. გუშინ ამ წუთში სიცხე იყო დღეს ცუდი ამინდია. გუშინ იწვავებოდა ლამისაკენ დავიგუდენით. ახლა დღეს რა არის ა? ხვალ რანაირი ამინდი იქნება ღმერთმა იცის. ხვალეც წვიმა არის გამოცხადებული. ჩვენ გულის არაფერი არა გვაქვს. კორვალჯია წადი გიორგი დალე. ნოშპა წამომიღე ერთი ორი ცალი. ნოშპა რა ორი ცალი უნდა ნოშპას. ნოშპა დამამშვიდებელია. ხო ის არის. ხო და რა ნუ გასვამ ამდენ ყავა შენ კიდე. აი მეც დავლიე დღეს მეორე ყავა. მაგრამ მეორე სად დავლიე კაცო, არა ერთი ჭიქა მაქვს დალეული, სად დავლიე? სად დალიე სხვაგან? არა, ნონასთანად დავლიე. ხო და ნონა კიდე უნალექოსად, უნალექოსად უღებს ხოლმე ეგა. ნალექიანს ეგენი არ ახმარობენ ნონა კარგია. ხო. გიორგი რა მომიტანებ ე? ნოშპა. კორვალ გინდოდა. კორვალჯი მოუტანე. კორვალჯვიც გინდოდა. გლახა ენა მაქვს. სამი ცალი დავთესე ესა და იქნება მოვიდეს. ჯიჯილი. რა გინდოდა ეგაში? ეს ყავისფერი როა ეგ არის კორვალჯი. ყოფილიყოს. დედა. ჰა. ეს არის? ხო. ეს არის. ესე ცუდად ამაგონი. რაღა მოგივიდა შე ქალო შენ კიდე დალევ და გამოკიდე. რაღა სასვამ შენ კიდე ყავას ყოველ წუთში. რა მე ჭიქა დალევ. ეს ორი მე ეკასთან დავლიე, სხვა გონის ადამიანები. ახლაც დალია კიდე ამ საღამ. ეკასთან დავლიეთ კიდე. მე მორაგუშებს გამივლის. ბევრ ყავას სასვამ ნელი, ბევრს. ცხელა თუ მე მცხელა. ცხელა არ არის კარგი ისა. კვერცხები უნდა დავათვალიელო ახლა ჩავიდე ერთი. მე უნდა ჩავიდე და დავათვალიელებ შენ კიდე შენ. კაი დედა, კარგი. იქით ადებენ საღოლში. აა ხა საღოლში უნდა შევიდე. მე შევალ. იმითი გამოიღე ტანე შექალო ის წაიღე. კავივით რო არის. იქით კუთხეში კავი რო დადონ ბალ იმაში. ა? მე შევალ. არა შენ ისა რა რა? მაგრამ შეხვალ კაცო რას ქვია არ ყვა წადი. უშევ ახლა ეს. გუშინ იქ არ იყო შესული. სადაა? შესული იყო გუშინ ქათმები გამოხარა. გუშინ მოხვდა ვაჟბატონს. არა უნდა დავკლა გიორგი. გინას ძლივა გამოუშუყი. ეიმე ეს რა გლახარამი მამალია ხალხო? აი ეს სოფომ ხო ჩამოგვიყვანა დედა ხო არა კარგი მამალი არის აი ეს იქნება. შეიძლება ეგეც კმენია არის რას გაიქე. ოი. ეხლა არ უნდა დაკლა გიორგობას დავკლათ ის მამალი. ოი დედა რა. სანამ გიორგო მოვა კი ჩამოგხოკავს სახეს და. აი ესე ბიჭო არ ჩამოგკოდავს კაცო, არ ჩამოგკოდა. შეიძლება თვალები დაგთხაროს ისეთი გლახა. ცოტა ხან და მაგათაც გამოუშვებ და გამოფრიალ კაი ამინდებში წიწილას. მიეჩვევიან და. ხო. უნდა დააჭრე ფრთები. ხო, ისე მართალი ხარ. ციცარსაც უნდა. ციცარსაც უნდა და იმ ქათმებსაც უნდა იმ. ციცარსაც უნდა რომ შეიძლება გაფრინდეს ეგ. იცი რა დღეში არ მივა და კა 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 იმ წიწილებს შეკაკაკნობს ხე. რა უნაზო? მე დავრეკაო და დაგირეკავ მე რაც დამთავრდეს. ლამაზი ის არის სხვათა შორის ლამაზი ფრინველია. წამოქვე ჩავიდეთ 32-ზე ვარ. ჩავიდეთ ბარემ. არა? ორი პური გვაქვს და რა გვეყოფა. კი კაცო. აღარ გინდათ არის. გვეყოფა, აღარ გინდა გვეწასვა. წავალ კაცო არ გვეყოფა. ვაიმე. სანაირად წახვალ გიორგი ღმერთმა იცის როდის და ხო და სად წახვალ მე? დღეს იყო და ახლა იქით ნაღდად წამსვლელი არა ვარ ახლა სულ იქით აი. დამანები თავი. რა გინდა მე? პურზე. იქით უნდა წავიდე. რას ვერ იკოსო დაურეკო როგორ ვარ. პასკა მინდა. ვაიმე. მე დამანები. მალე მეზარება იქით წასვლა. მაგრა თან. თან მაგრაა. ხო. მანდ ერთ ტკბილია და ის ჭამი. სად არის ტკბილი არ არის. აღარ არის. არ მინდა ის მწარეა. რა არის მწარე კაცო? ტკბილი მწარე რომელია ტკბილი მწარე აბა? შეჭამა და ტკბილი მწარეო, ახლა ჭამდა ამ წუთში. რა არის მწარე? რაღაცნაირი გემოს ტოვებს. ძალიან კაი გემოს ტოვებს კაცი. მე რა გაქვს ესენი? მე ორ მომტყნები. რა ვიცი. შეჭამა ჩვენ ყველაფერი. რა გლახა ამინდია შიქალო გულის დასაღონებელია ყველაფერი რა. ტვინი წაიღო რა. აი იქ ამოვიდა აი. ყელში. მოიცა არაფერი ჩართო. არა ვრთავ არაფერს კაცო ვა. აი რა. შემოვიდა მარინე ხაზზეა და მერე მომწერს ეტყობა. ვინ?. კინოზე. მარინე. შეიძლება დაამაკულე ვინო ცოტა ახლა. დაკრანკა ცოტა რა ვქნათ ახლა. დაკავებული. წამოგია ჩავიდე. ძალიან რია ძალიან გვიან არ წავიდე დედ როა დაგვაღამდეს თუ. ძალიან გვიან ახლა არ წავალთ კაცო, ძალიან გვიან არ წავალთ. კროსიც მოიყვანეს და ვერც კი არ დააკვლევინებს. ჯერ ის როგორც კროსიც მოიყვანეს, კროსს დაკლავენ ჯერა და მერე იმას მიაყოლებენ. შეიძლება 100 ცალი დაკლან ჯერჯერობით გასინჯო რა იცი ასე. 100 ცალი უნდა დაკლას ოთხშაბათს. ხო. ოთხშაბათს ცოტა გვიან უნდა წავიდეთ. დილით ცოტა გვიან უნდა 10-ისკენ უნდა წავიდეთ. იწყებს, იმიტომ ცათოს დამოუკვდა, იქ უნდა წაიყვანოს და ქათამი? ქალაქი, ხო და ზეგიდან დაიწყე. მინდოდა უხვალეო, მაგრამ აბა იქ ის როდის იწყებს? ეს ზეგიდან. საღდგომო ხო, ქათამია? ხვალე კაი ქათამია? მაგარი ეგ ასე კაი. ჩემი ქათამიც მაგარია. იცი რა მაგარი ქათამია. თუ ღელავს ჩემი ქათამიც მაგარია. თუ ჯვარი წეროს კაი ქათამი, მართლა მაგარი. ხვალ ერთაც უნდა წავიდე ერთი. სადა? ხვალ პაიკები მაქვს გადმოსარეცხინოდ. ნინომ და მოღომიწე როგორ არის დედა თქვენი მეთქი და რეანიმაციაში ყავთ. კიდე როგორ? კარგად არისო, მაგრამ არა უშავსო, მაგრამ იქ არის. აბა ხნიერი რო არის ეგრე იზამ. ეგრე არის საერთოდ. წამო წავიდეთ ქათმებთან. ჩავიდეთ ბარე. წამოგიო და მერე გავფენამ სარეცხს. დედი კაროშები ჩემ ეგ რა გაცია. ეს ვერ იყავი მეორე ჩუტებს გამისვენდა. დაეძებდა სახლ. აბა რა გილაგილა. ესენი კი არა. აბა. აი თბილები. ყავისფერები. ყავისფერები ვერ აი იქანა ნაზომ დაგისველა დილას. აი იქანა. ხო და ვერ ვიპოვე და მისველდება გარეთ რომ გავდივარ პეხები. ეგენი კარგები. აი იქ რო დავდი გარეთ რო ეზოში. მე კალოშები მე მეცვა დედი და იმიტომ. დამისველდა ფეხები შექარ უნდა გაგა ცხადო. შიშა გამოიყოლე თუ წამოიყოლ და დავამდოთ ცოტა და და რო უნდა დედა ცხელა შენ კიდე რა გამო ცოტა მერე საღამოსკენ რო ო პეპო გამოთმეს. გამო. რა არის? ნუ ხა ეს რა უშავსო დაანთო. სად გინდა ცხელა? ცხელა. ვერ უყურე რომ ცხელა წაღან აიძახო და ცხელაო და ახლა ფეჩი დავაწვეთო. მერე აბა რა მერე რაღაც გინდა ფეჩი? ხო, კარგით, კარგით, კარგით დაწყნარდი, დაწყნარდი, შვილო დაწყნარდი. დამშვიდდით დედა, დამშვიდდით. ის დედი იმატებსო ხვალიდან. ყველაფერი იმატებსო. პროდუქტი, სულ ყველა. ახალი ამბავი. ხო. ახალი ამბავი. გაგიკვირდეთ ხალხს რომ ახალი ამბავია. კიდე ქარია მოვარდა. მე ქარი არ მინდა კაცო და ქარია. ვიყიდე რამეო ნაზო, მან მე დაველაპარაკე. მოდი გიორგი წავიდეთ და წავედით. დავპაუზეთ ცოტა ხანი დაურეკავ და წავიდეთ. წავედით ხალხო ქვევით. ეს ჩუსტები გამოვიყო. ხარი უნდა შევჭამო. ჰა? შეჭამე კაცო. დამისვენდა იმ პოლიჯოხი. რა ვარიანტი ყარ პოლიჯოხი? ა ხალხო. აჰა რა ვარიანტიკა პოლიჯოხია თვალში გავიტყი. უფ. ამაში მოვიტყი და ეს დავხუჭე. რა ამაში მოვიტყი და ეს დავხუჭე. ცოტა მეცაურია გონი, ხო იცით თქვენ? აი როგორი მწვანე ბალახია ხალხნო ამოსული. და მწვანებაა? და ემ ცუდმა ამინდმა ტვინი წაიღო ყურე. მოჟამულია ძალიან. აჰა. რა არის გამწვანებული ბალახია. უი. სათიბი გვაქვს თორა ვეღარ გავიგებთ. გავლა ერთია და განჩდემიანა. ბიან რა სასურველი ისინი რა ქვია. აჰა, ეხლა აქ არიან ესენი. აი აქა. აი აქ ბრძანდებიან. აქაც დელეგაცია. გამოდით ახლა აქეთ, გამოდ. გამოდი. გამოდით ახლა. ჯიბა, ჯიბა, ჯიბა. ჯიბა, ჯიბა. მამალო. ეს როგორი გამოვარდა? სამ მიდიხართ? სამ მიდიხარ, კაცო? მოდი აბა. მოდი დელეგაცია. ეს რა გამორბის ხოლმე? შევიდნენ ქათმები. დანარჩენები სად არიან? მანდ არიან. აბა, აღარ გამოხვიდეს, აღარ მოდი. გარეთ რო გამოვლენ, იმათაც გაჩვენეთ მერე. ჰაჯი არ არის გარეთ. ხო. შიგნით რო შეყოს თავი მამალი ეცი. მამალი მეც. <laughs> შიგნით რო შევყო თავი. აბა, კვერცხები ვიპოვო. და დამაბრმავებს. კვერცხი. კვერცხებო. კვერცხები. შედი აბა გიო. რა ვიპოვოთ ბუს კვერცხები. თუ შევედი? შედი რა შესვლა უნდა. ვაიმე დედა. არ კარგად მოეჭიდეთ, არ გამივარდეთ. აბა ნახე არის მანდა? No. არ არის? ო, არ არის ვაფშე კვერცხები. არც კვერცხებია და არც ფერცხები. არ არის კვერცხი. სად დადეს? აუ, თავი ავარტყი. ეხლა ეძებე კვერცხი სად დადეს ამათმა? კვერცხები ისეთი რომ გვაქვს რა ფერცხები. ჩავეფელი რა, რა ყველგან ტალახია და ლაფი რა. ყველგან ლაფია რა. ჰა? არ არის კვერცხები, არ დადეს ალბათ დღეს. ვა. სად არის კვერცხი ხალხო? ჰა? სად არის კვერცხი? არ არის, არ დადეს ეტყობა დედა. აბა სად წავიდა? სადმე გარეთ ხო არ გააგდეს? არა კაცო, არსად არ არის. არ არის ხალხო. არც შიგნი არ არის, ხო? No კვერცხები. No. არ არის. არსად არ არის კვერცხები. არ არის, არ დადეს ეტყობა. ეტობა არ დადეს. არ დადეს. ეტობა არა. ეტყობა კი არა, არ დადეს. ეტობა მართლა. ვაფშე. იქაც არ არის, ხო? არა, შევხედე აბა კარგად გვერდიდან დანარჩენთან. არ არის ახლა. სად გვერდიდან და რა სად იქიდან აქედან? შევიხედე, მაგრამ არსად არ არის. ჰა? არ არის, არა. ერთი ცალი ამოვიტანეო, ეტყობა ერთს ქონდა მარტო დღეს. არ არის. გუშინ კაცო უშველებელი კვერცხი დაუდია იქ ქათამს. ერთ ქათამს. ორგულიანი. კვერცხი დადო. ლოდი. ხო. ნახე ჩვენი ნათესობა ამოდის. ამოდის ნათესობა ნელა, ვაიმე დედა. უიმე დედა. კიდევ წავიკეცი ხალხნო. ნათესო. აი ამოდის ხალხნო ნათესობები. აი ამოდის რაღაცები. რაღაც ამოდის, აი იქ აქ. იქ ამოდის, ხო ამოვა ნენელა. რა ვავყირაობ? იქ რამხელა ბუდე გაუკეთებია რაღაცას. ჰა? აი ხეზე და. დავისველე ფეხები. რაზე დავისველე ფეხები, კაცო? ისე დავბოტავ რა დავისველე, აი მე შემეწო. ეკალს ავადგი ფეხი ხალხო. არ არის. ნო კვერცხები. წავიდეთ დედა? წავიდეთ აბა ჰე, დავიმშრომლოთ. აი ეს ყვავილი დაანახე ერთად. რა ყვავილი? აი ეს აი. წამო. ალბათ წელს იმის მოსავალიც გვექნება, რა ქვია, აი. რა ქვია მაგას? წყლის. სხალი. სალი, სალი. აი ეს ყვავილი ხალხო, უჯიშო. აი ჩვენი უჯიშო ყვავილი. აჰა. ეს არის უჯიშო. მეტი არაფერი. უიმე დედა. წავედი, დაგემშვიდობებით ახლა მომავალ ვიდეომდე. აბა ჰედა აბა ჰო. აბა ჰედა აბა ჰო. ბაი. კარგად.